Koalitsiya kartuli otsnobis majoritari deputatobis kandidati Zaza Papuashvilis mkhardasaqeri darbazi sheikhna, romelsats Robert Sturva, Zhandri Lolashvili, Otar Meghvine Tokhutsesi, Jamal Sepiashvili, Keti Dolidze, Tamriko Choxonelidze da khelovnobis sva tsarmomadrenlebits uertsdebian. Mkhardamjerta darbashi aseve daqevriadren akademikosebi, mtserlebi da mkhatrobis shekhodraze misobma sazrodobam Papuashvilis sruli mkhardaqera gamoutskhada. ადამიანები რომელიც შემდეგ ძალიან ზურფას ადამიანები არიან ასე დავაფუმე ამ შეკრებას და საერთოდ ძალიან სამწუხარო როდესაც ხელისუფლებას უდერად ლანძგვით უკეთრად მოიხსენებს ადამიანებს რომელთა თავიანთი ქვეყნის უზარმაზერა მაგალითად თითოეულ მათგანს თითო შედევრი მაინც აქვს შექმნილი აი ამ ადამიანების ჩარეცხილებად ასე თქვა მომიებად მოხსენება ეს წარმოუდგენელია მე საზოგადოებას მე და ვაგზნობი რომ ამ ხალხის გარეშე ნიჭიერების გარეშე სითბოს გარეშე ჩვენ ვერაფერს იკეთეს ვერ მოუწევთ ქვეყანას და ვერანაირი არანაირი მომავალი არ გვაჩნდა მე დიდი სიამოვნებით ვიქნები ამ ადამიანებთან და ჩარეცხილ და მომიაც ფიქრობ მსაზრისთვისაც საჭირო იყო თუნდაც ენახა ის რომ მას ძალიან ბევრი ადამიანი უდგას გვერდში იმიტომ რომ მსაზრ ის კაცია ის პიროვნება რომელიც სწორედაც რომ დღეს უნდა ჩადგეს უკვე საქართველოს ფეხბურთის სამსახურში ასეთი ფორმით როგორც რეჟისორს ახლა რასაკვირველია გულიტყვა რომ ვიტოვებს თეატრს თავის ხელობას რომელსაც დაეუფლა ცხინვალა და ახლა იმას აღწევდა თამაშობს და თამაშობს მაგრამ სანაირად არ გამოდის თუ რაღაც არ ვიმსხვერპლეთ ჩვენ არ შევწერეთ ჩვენ ქვეყანას ყველაზე ძვირფას ესე არაფერი არ გამოდის